რუსეთის პრეზიდენტმა კრემლის გეორგიევსკის დარბაზში ყირიმისა და სევასტოპოლის რუსეთის შემადგენლობაში შესვლას ხელი მოაწერა ვლადიმერ პუტინის გვერდით. ყირიმის ავტონომიური რესპუბლიკის პრემიერ-მინისტრი სერგეი აქსიონოვი და ვლადიმერ კონსტანტინოვი იმყოფებოდნენ. რუსეთის შემადგენლობაში ორი სუბიექტის დამატებას ფედერაციის საბჭო და დუმა ტაშით შეხვდა. პუტინმა ყირიმის შემთხვევა კოსოვოს კიდევ ერთხელ შეადარა და დასავლეთი ორმაგ სტანდარტებში დაადანაშაულა. მან ხაზგასმით აღნიშნა, რომ უკრაინის ტერიტორიაზე რუსეთის ყველა მოქალაქის უფლება დაცული იქნება. უკრაინა კი რუსეთისთვის კვლავ ისეთივე მნიშვნელოვანია, როგორც აქამდე იყო. Граждане России, жители Крыма и Севастополя. რუსები, უკრაინელები და ყირიმელი თათრები ამიწაზე ერთად ცხოვრობდნენ და მათ რელიგიას, ტრადიციებს და მშობლიურ ენას საფრთხე არ შექმნია. დრო იყო, როცა საბჭოთა კავშირში არაერთიერი დაზარალდა, მათ შორის რუსებიც, თუმცა თათრები დაბრუნდნენ თავიანთ მიწაზე ყირიმში. დაახლოებით ერთი თვისწინ კი ყირიმისა და სევასტოპოლის მოსახლეობამ რუსეთს თხოვნით მიმართა, რომ მათი უფლებები დაგვეცვა. ჩვენ ვერ მივატოვებდით ყირიმის მოსახლეობას, რადგან ეს ღალატი იქნებოდა და სხვა არაფერი. ფაშისტები, ანტისემიტები, რუსოფობები და მკვლელები, ამ სიტყვებით შეაფასა ვლადიმერ პუტინმა უკრაინის ახალი ხელისუფლება. მისი თქმით, უკრაინაში ექსტრემისტებმა გადატრიალება მოახდინეს. რუსეთის პრეზიდენტმა კრიტიკა არც დასავლეთის მისამართით დაიშურა. მან შტატები მთელი მსოფლიოს უზურპაციაში დაადანაშაულა და განმარტა, რომ რუსეთს დასავლეთი ვერასოდეს დაიმორჩილებს. მე მესმის მათი, ვინც მაიდანზე მშვიდობიანი ლოზუნგებით გავიდა, ვინც აპროტესტებდა კორუფციას და ხელისუფლების შეცდომებს, სიღარიბეს, თუმცა არჩევნები იმისთვის არსებობს, რომ ხელისუფლება შეიცვალოს. უკრაინაში დაიგეგმა გადატრიალება და ტერორისტებმა და მკვლელებმა ხელისუფლების უზურპაცია მოახდინეს. ესენი არიან ფაშისტები, რუსოფობები და ანტისემიტები. მათ მოქმედებებს უცხოეთიდან აფინანსებდნენ და სპონსორებმა იციან, რომ ეს ქმედებები უკრაინას დაღუპავს.